იუსტიციის მინისტრი თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნების საქმეზე გრიფის მოხსნას ითხოვს. თეაცულუკიანი გამოძიების პროცესის გამჭვირვალობასა პასუხისმგებლობას მთავარ პროკურორს აკისრებს. თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნების დაკავება დღეს ისევ მთავარი თემაა კანცელარიაში მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ განცხადებები მინისტრთა კაბინეტის წევრებმა გააკეთეს. თეაცულუკიანი თვლის, რომ მინისტრ ალასანიას, რომელიც საკუთარი თანამშრომლების დაკავების დროს მივლინებაში იმყოფებოდა, უპატივცემულოდ მოექცენ. განსხვავებული პოზიცია აქვს სოზარ სუბარს დენილთა და გასახ მინისტრი ამბობს, რომ მას აქვს კითხვები. პარალელურად გერმანიიდან დაბრუნების შემდეგ კიდევ ერთი კომენტარი გაკეთა თავად ირაკლი ალასანია, მან ამჯერადაც გაიმეორა, რომ დარწმუნებულია თანამშრომლების უდანაშაულობაში. ნოდარ ჩარჩუა მთავრობის კანცელარიიდან პირდაპირ ეთერში. ნოდარ, უფრო კონკრეტულად, როგორი არის მინისტრთა კაბინეტის წევრების პოზიცია? დიახ, თამუნა, პირველი შეფასება მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა იუსტიციის მინისტრმა და იგი აღნიშნავს, რომ დაირღვა მოქმედი მინისტრის პატივისცემის დაუწერელი წესი. თეაცულუკიანი მიიჩნევს, რომ თანამშრომლების დაკავება მინისტრის ვიზიტის დროს არ არის გამართლებული, ვინაიდან აღნიშნული საქმე არ მოითხოვდა რაიმე სახის გადაუდებელ აუცილებლობას. დღეს საკმაოდ მკვეთრი იყო იუსტიციის მინისტრის საკუთარ შეფასებებში, როგორც მან აღნიშნა, საქმის შესწავლის შემდეგ თუ კი რაიმე გადაცდომას ჰქონდა ადგილი, აუცილებლად უნდა დადგეს მთავარი პროკურორის პასუხისმგებლობის საკითხი, ვინაიდან რიგითი გამომძიებელი პროკურორები აღნიშნული რანგის საქმეზე გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდნენ. დღეს ერთსულოვანი იყო ასევე ალასანიას გუნდის სხვა წევრების კომენტარი მაია ფანჯიკიძემ გააკეთა, როგორც მან აღნიშნა, როგორც მინისტრი არის დარწმუნებული იმაში, რომ თანამშრომლები უდანაშაულონი არიან, ასევე მაია ფანჯიკიძეც დარწმუნებულია იმაში, რომ ირაკლი ალასანიამ ზედმიწევნით შეისწავლა აღნიშნული საკითხი და მისი განცხადება აბსოლუტურ სიმართლეს შეესაბამება. პროცესი უნდა იყოს და იქნება გამჭვირვალე. მომავალში ამ პროცესის გამჭვირვალობაზე პასუხს აგებს უმაღლესი ფიგურა სისხლის სამართლის დევნის სფეროში, ეს გახლავთ საქართველოს მთავარი პროკურორი, რადგან ეს არ გახლავთ იმ კალიბრის საქმე, რომელზეც შეიძლება პასუხისმგებელი იყოს რიგითი გამომძიებელი ან რიგითი პროკურორი. და ბოლოს ვფიქრობ, რომ გამჭვირვალობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია უმთავრეს ნაწილებში მაინც გრიფი მოეხსნას ამ საქმეს, რადგან დღეს არავის ჩვენს მასალებზე, ფაქტებზე, გარემოებზე ხელი არ მიგვიწვდება, იმაზე მეტად, რაც იქნა საჯაროდ გაცხადებული. ნამდვილად არ ვაპირებ გამოძიების საქმეებში ჩარევას. მასალები თვითონ აჩვენებს მერე, იგი რამდენიმე დღის მერე შეიძლება გქონდეს რაღაცა აზრი, როდესაც თავდაცვის მინისტრი წარმოადგენს თავის არგუმენტებს და ამსაბუთებს. ჩემი პოზიცია არის ერთმნიშვნელოვანი. თავდაცვის მინისტრი ენდობა თავის თანამშრომლებს, დარწმუნებულია მათ უდანაშაულობაში, ხოლო მე დარწმუნებული ვარ თავდაცვის მინისტრის პოზიციაში და იმაში, რომ მან ზუსტად იცის, რასაც ამბობს. მთავრობის კანცელარია თავდაცვის მინისტრმა ისე დატოვა, რომ მედიასთან მას კომენტარი არ გაუკეთებია, მან განცხადება მედიისთვის მთავრობის სხდომის დაწყებამდე გააკეთა და მან აღნიშნა, რომ დეტალურად შეისწავლა აღნიშნული საქმე, ასევე თან წამოიღო დღევანდელ მთავრობის სხდომაზე დოკუმენტაციები და იგი დარწმუნებულია საკუთარი თანამშრომლობის უდანაშაულობაში. ასევე დღეს თავდაცვის მინისტრმა იმედი გამოთქვა, რომ აღნიშნულ საქმეს ნაწილობრივ მაინც უახლოეს საათებში გრიფით საიდუმლო მოეხსნება. ჩავხედეს საქმეს, იმ მასალებს, რაც ჩვენ გაგვაჩნდა და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ აბსოლუტურად ბოლომდე ვარ დარწმუნებული ჩვენი ბიჭების უდანაშაულობაში და დიდი იმედი მაქვს, რომ უახლოეს საათებში გადაწყდება საიდუმლოების მოხსნის საკითხი და გრიფის ამ საქმეზე და წარიმართება ტრანსპარენტულად ეს გამოძიება. მე გადავცემ პრემიერს ჩვენს მოსაზრებებს და მასალებს იმასთან დაკავშირებით, სადაც დასტურდება, რომ ეს ადამიანები არიან უდანაშაულო. თუმცა სასამართლომ და გამოძიებამ თავის სიტყვა უნდა თქვას. ირაკლი ალასანიას მიერ მოტანილი დოკუმენტაციების განხილვა დღევანდელ მთავრობის სხდომაზე არ ყოფილა. დღეს თავდაცვის მინისტრმა დააყენა საკითხი, რომ შემდეგ სხდომაზე აუცილებლად იქნებოდა განხილული აღნიშნული საკითხი და მინისტრთა კაბინეტის წევრები შეთანხმდნენ, რომ ამ საკითხს შემდეგ მთავრობის სხდომაზე აუცილებლად მიუბრუნდებიან, რომელიც ხუთშაბათს გაიმართება. დიდი მადლობა, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციიდან საუბრობდა მოაბის პირდაპირ ეთერში.